Ჩოვში სტიქის ზონაში ამ დრომდე 12 ადამიანს ეძებენ. ტრაგედიიდან ზუსტად ერთი კვირა გავიდა. სამაშველო სამუშაოები აქტიურად გრძელდება, ცოცხალ ძალასთან ერთად პროცესში ჩართულია მძიმე ტექნიკაც. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა მედიას უკვე შესრულებული და მიმდინარე სამუშაოების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. ჩემი კოლეგა თეონა ხუბულავა გვერდება ონიდან ახლა პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. Ვიზა, მაშველები სტიქის ზონაში იმუშავებენ იქამდე, ვიდრე იქნება იქამდე ვიდრე იქნება მცირეოდენი შანსი მაინც იმის რომ ცხედრები იყოს ნაპოვნი. Რაც შეეხება უკვე იმ ბრიფინგს რომელიც დღეს თეიმურაზ მღებრიშვილმა გამართა, შემაჯამებელი ბრიფინგი, მან ისაუბრა ყველა იმ სამძებრო საგამოძიებო მოქმედებაზე, რომელიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში აქ სტიქის ზონაში განხორციელდა და მან ასევე უპასუხა არაერთ დასმულ კითხვას, მათ შორის ისეთ კითხვებს, რომლებიც დაისვა როგორც ჟურნალისტების მხრიდან, ასევე ისმის საზოგადოების მხრიდან. ხომ არ იყო დაგვიანებული რეაგირება სამაშველო ღონისძიებებთან დაკავშირებით სტიქის ზონაში? თეიმურაზ მღებრიშვილმა განმარტა, რომ მათ მიერ ყველა შესაძლო ბერკეტი და ღონე იყო გამოყენებული უშუალოდ სტიქის ზონაში, მას შემდეგ რაც უკვე შევიდა შეტყობინება ავიაციასთან დაკავშირებით. მან განმარტა, რომ დაბრკოლება შეექმნა მხოლოდ ქუთაისის კოპიტნარის აეროპორტიდან აფრენილ ვერტმფრენს რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო. რაც შეეხება უკვე თბილისიდან გაფრენილ ვერტმფრენს, მან მოახერხა, რომ გამოეყვანა იქიდან გადარჩენილი ადამიანები. გარდა ამისა, თქვენ იცით, რომ პერიოდულად სულ განახლება ხდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა რაოდენობის ადამიანზე იყო შესული შეტყობინება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში. ასევე ჩნდებოდა ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს რიცხვი გაცილებით მეტი შეიძლებოდა ყოფილიყო, რადგან იქ შესაძლოა ყოფილიყვნენ ტურისტები. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ერთი კვირა არის უკვე გასული, ამის ვარაუდი უკვე ნაკლებად აქვს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს და ოფიციალურად ახლა 12 ადამიანის ძებნაშველი ღონისძიება მიმდინარეობს. გარდა ამისა, ასევე ახლა უკვე როგორც თეიმურაზ მღებრიშვილმა განმარტა, უკვე მისასვლელი გზა, ასე ვთქვათ, აღდგენილი არის, დროებითი ხიდი არის მოწყობილი, რაც მაშველებს კიდევ უფრო მეტად დაეხმარება იმისათვის, რომ საჭიროების შემთხვევაში ტექნიკა გადაიტანონ. რა თქმა უნდა, რთულია პროგნოზი იმის, თუ რა დრო შეიძლება დასჭირდეთ. როგორც უკვე აღვნიშნე, მან განმარტა, რომ მაშველები იმუშავებენ სტიქის ზონაში იქამდე, ვიდრე არ იქნება მცირეოდენი შანსი მაინც დარჩენილი იმის, რომ ცხედრები იყოს გარდაცვლილების ნაპოვნი. თითო ლოკაციას, როგორც თეიმურაზ მღებრიშვილმა დღეს ჩვენ ბრიფინგზე განგვიმარტა, ერთი სრული დღე მაინც ჭირდება მაშველების მიერ, რომ დეტალურად იყოს შესწავლილი, რათა გამორიცხვა მოხდეს ყველაფრის და ვარცოფული ნაკადი უკვე ჩაუშვან მდინარეში, რომ შემდეგ უფრო მეტად გაუმარტივდეთ მათ მუშაობა. მიღებული იქნა გადაწყვეტილება ინფორმაციის მიღებისთანავე, როგორც ცოცხალი ძალის მობილიზების, ასევე სწრაფი რეაგირების ჯგუფების დაკომპლექტების და ავიაციის მობილიზების და მომზადების. სამაშველო ღონისძიებებში ჩართული ვეტერანით სტიქიის ზონაში სანსეტის შოვის მიმდებარე მოედანზე საკმაოდ რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში დაფრინდა და უშუალოდ დამეწყლილი ტერიტორიიდან მოხდა 70 ადამიანის გამოყვანა უსაფრთხო ადგილზე. ეს იყო უშუალოდ ბავშვები, მოხუცი ქალბატონები. გონივრული ვადა, ერთი კვირა, მე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა, რომ საკმარისი დროა იმისთვის, რომ ადამიანმა მისი ახლობელი ოჯახის წევრი სულ მინიმუმ უნდა მოიკითხოს ლოგიკურად. თუმცა ამ დროისთვის დღეის მონაცემებით არ გაზდილა და თუ კი მსგავს ინფორმაცია შემოვა, რა თქმა უნდა მოხდება პირველ რიგში ოპერატიულად გადამოწყობა და დადგენა. უნდა ჩვენ ადგილზე მობილიზებული შესაბამისი სითბური დრონები, რომელიც ძალიან მარტივად აფიქსირებდა იმ არეალს, რომელიც იყო დატყორილი, და ასევე თქვენ მოგახსენეთ, რომ ტყის მასივში შესულიყო როგორც ცოცხალი ძალა და სითბური დრონების საშუალებით უფრო მარტივად, ვიდრე ვეტფრენით. ეს არის ჩვეულებრივი გამოწვევა მსგავს სიტუაციებში, ეს არ არის ახალი. შესაბამისად ვიღებთ ყველანაირ უსაფრთხოების ზომებს, რომ თუ კი მსგავსი დაფიქსირდება, რომ ჩვენ ვიყოთ ამისთვის მზად და ვიყოთ დაცულებნი. ეს არის ის სასადილო შენობა, რაზეც მოგახსენებდით, და ახლა გვიწევს ფაქტიურად ერთი დღის განმავლობაში საძიებო სამუშაოები, რადგან
შენობის საძირკველი არის კინა ბეტონი და შესაბამისად ამოსებულია მიწის მასა და მდინარეს უშავ და ამიტომ არის ცოტა რთული წინასწარ იმის განსაზღვრის თუ რა პერიოდში რა დაჭირდება. ეს ორი სიტყვა დიეტრით აი ეს წითელი ფონი რასაც ხედავ ეს არის ეს დამეწყვილი ადგილი და ძირითადი რაოდენობა წვეტრები სამწუხაროდ ნანახ იქნა აი ამ სექტორში. Coincid rom onșiaris moțcobili samușau sagangebo ștabi, sadat arian adgulobrevi helisuplevi sarmomat gelebi, da sadat ჩვენ vecnobit siahlebs, da mesin ihșirat akete benganț hadebas, mediastan, tum sad reis aseve ak rača și ciamovida. Mihail Papuașule, parlamentist tamž domare romomat aseve gake, ta ganț hadeba, mim dinare samușau obten, dacă aș rebit menarniș na romahla, ședare bit gamarte udama, șole bistusic mușau barat gan damete bit misasuleli gzaga tau supuda da moetscod, și saba misat es upro. Și vara au gamartivebs matvis mușaobas da man aseve pasuxi gasca opoziciis motkhovnas sagamozebo komisiis sheknastan dakavshirebit am stikiastan am stikiis asvtkvat mizezebis da gamozebis dasatkenat. Bolu monotemebi am momentistvis ar shetsula rats gushin iqo rats sheexeba dakarguli pirebis mozebas 21 gardatsuli ikna naponi 12-is tsebna midis. Nicolovani arom am precedentul mobilizării transmohta am stikis ședegebis armo prestuis tehnicii scrie adamen resurse scrie mohertarom ramdeni mi axalik za gaichra qela unakotan shesadzlebeli aris misloda tehnikit mushaoba amitom imedia rom shesadzlebeli ekneba samasholo samsakhursum upro kide upro metat efektivnat imushaoms chven nakhet ramdenat operativulat mohta didi ძალის ტექნიკის მობილიზება, როგორც ადამიანურ რესურსებს ხვიდა, ნახეთ რამდენად პროფესიონალად დაიგეგმა მთლიანად პროცესის შემდეგი, სპეციალური ცალკე ახალი გზები იქნა გაჭრილი და მიყვანილი სხვადასხვა ადგილას. დღეს უკვე გზა სრულად არის გახსნილი, მართალია გრუნტის, მაგრამ უკვე კავშირი აღსდგა გლოლასა და შემდეგ მის ზემოთ ტერიტორიას შორის მამისონის უღელტეხილთან. Când trebuie să mă împrăpăbădite, zona și bune brevii aici, când adgile bari, șezgodoli, dar are smarte, urat, când mușa obsim zime tehnica, da, arunda i-o să aibă helișem și le pactore, bitum, sad grizgan malo, bași, cveni, kidan, gana, hlebul, informația, scuau velote, bit. Mai globa, teona, teona, hubulava, i-o, pirda, pirda,